მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ მისტერ დარჯოს არ ხსენხართ და დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი. ისევ მონადირეები და ნივთები ერთმანეთის წინააღმდეგ. ნახოთ, გამოასწორე სეტინგები წინა თამაშიდან გამომდინარე, იქ რაღაც არეული მქონდა. და ნახოთ, მოდი მოსინჯოთ კიდე ახალი ხელი. ხავარ, სკამი მინდა რომ გადა... აჰა, ვსიო, კომპიუტერად გადავკეთდი. მერე კიდე იქ კარგი პოზიცია მქონდა, მეთქი აქე დაუძახებ, შემდგენ შემოვიყვანო. აუ, რა კაი ადგილზე ხარ. ხო, არ გადავ, არ წახვიდი აქედან. ვაფშე შორსაა შენგან. ძალიანაც კარგი. საჩე მოხტა ღმერთო. ვაიმე, რა მაგარი ადგილია. თუ სიმღერამ არ გავყიდა, მაგარი ადგილია. აი, ჩაერთო, იქნებ ვერ ნახოს. არა, აქ არა, სხვაგან ძალიან შორსაა ხო, აქ არა. მედი აქეთ არ წამოვა. ისევ შეხტა ეს. პოპ, ძალიან დაკლებული აქ. მოიცა? ვერა, ვაიმე, ხვარ ხატაო, ვერ მიხვდა. არა, სიმღერაა ჩართული. არა, გაიქეცი. წადი, შენო. არა, ხო არის შენი. ვიქნებ სკამა დაიცვა და მოკვდეს. არა შენი. არა. დაიმალე. არა. ვაიმე. კარგად ეთამაშება, საღო. აუ, რამედი უნდა გადაკეთო, ხო? გადაკეთი სხვად. ოპა. ციცა, ხუთი წამდა მოვიგეთ, ეგ არის, всё, მოვიგეთ ეს ხელი. კარგია, შენიერი. აი ხა მოძებნა თვითონ რანიფთი. ხა ამ მომენტში ჩვენ მარტო ორნი, ხო? ხო. ორნი ვარ ჩვენ, ისა მარტო. აი არ უნდა გაგუჭირდეს. ძალიან ახლოსი, აქეთ, სადღაც აქ არის. ძალიან ახლოსა. მოიცადე მე. აუ, რანაირად ისმის ეს ხმები დაგაბნევს. მოვდივარ. კაჩე, მივაკლავ ეხავე. ოპა, აბა რა, ბიჭო, აბა რა, იო. მარტივი ხელი. აუ, იმან დამტოვა და იქეთ გადავიდა, ხო არ გადავობ. ანუ მარტო ვარ, კაი. ხო. აა, თუ არ ჩემოდის, სავარაუდო ჩემოვა. ხა, აქ უნდა ახვდე რამენაირად. ჯერ მოუტრიალდე, ჯობია რომ უფრო კარგად ახვდე და სწორად ვიყო. ის რო დის დატრია, რანელ ატრიალებს ეს რატო აგამ? კი, ჰა, ის დაემატა მაგით, შენიერი. მარტო ვარ. ოუ! მოიცა, ასე არა შენი. ახტი ბიჭო. ოპა, შენიერი პოზიცია. აბა რა. გადავრჩი მგონი. არავის გაუგია, მაგრამ აუ, რა ცუდა დაჩანს ასე რომ ვერ გავსწორდები შუაში, ის რა ყველაფერი დავინა, ხო? მე აზრი არ აქვს. ჰა, შენი ვრად ვარ ასე. არსად არ წავალ, აქ ვიჯდები მიპოვონ. ორი წუთია დარჩენილი. შენიერი. შენ აუ, ეს კომპიუტერი თორე გადავკეთდი აქ ვაფშე. ოპა. ეგრე ახლოსაც არ არიან როგორ ჩანს, იმიტომ რომ ახლოს რო იყვნენ, უეჭველი გაიგებდნენ ამ სიმღერის ხმას. სადღაც აქვე არიან, მაგრამ არც ისე ახლოს. ჯობია გავჩეკო, რომ თუ რამე მოვიდა, არ შემოხვი. ვერ ვაიმ, ვერ მიხვდა და მე გავარბო. არა, შენი მუსიკა. არა. გადაკეთდი. ეხლა არ მითხრათ რომ გადავრჩი.
Juan Rata o bicho no colcamo e che si. Ora sa clochiari, non sa. Ai ma to kada ukete bi kha vabshe. Ara sheni ais kho. Ak chavimalebi da verts mi khvdebian. Aba nakhot, ara. Ara. Gadi ekidan. Kai bichi. Fu, fu jeka fu. Fu. Ara sheni. Rato ver gavdivar. Ara. Gaxti, rato ver vtedi khmerto. Au, ra degenerati tamashia. Ამის გამო შურს ვიძიებ. აჰა, კაი, საუკეთესო პლეიერიო. ახალ მაპშიც მოვედით, ახალ მაპშიც მოვედით. ეხა გაიგესენები არიან. ეს ორი რატო დებსაც ერთად, ეს ორი რატო დებსაც ერთად. ეს ვინ არის მომოდი აქაც? იო, ეს რა ჩართო რა, როგორ დაგაზა? რანაი საწავიდა ასე სწრაფად ღმერთო შენ მიშველე. ეს რა ჭურბოჩა ეს ხო არა არა ახარ და ეს ეე დაროა ჩემო ძმაო ეს ვინ არის აუ ის იქე აა ეს ჩავიგდე ჩემში ვინ არისო ეს ბიჭიო რა ხდება როგორ დარბიხართ ასე საფარ გიჟები ხო რა გაქვთ ჩემი ჩეთი გაქვთ ის ახლა რა გადაკეთდა აქ არ არის აშკარად ну и что-то я хлоса садгац аке ара ак арис ак хо ара опа ара арцака рагац ахлоса ахма титкос аке тхо ара ак хамбургереби ара о ძან ахлоше иqo мара эс хма исе уазро да акро верцга игებს айта нормалро чикеби ара арцети ара эс чика ак хо арис ара акац ара აგი ისე, აგი აკეთასადღაც არა, აქ არა, აი აკეთასადღაც რომელიღაცა ოთახში, მოიცადე. აქ არ არის. არა, აი აკეთა ახმები, აქ აკეთ დასასრულს. საჯანდაბაშია ხმა, რანაირად ისმის აქ ხო არა? ნუ რა თქულად ვესროლე ხა ამას, თქულად ამაკლო ხა ეს ქულა. აუ აქ იყო არა და ხმა, რა დეგენერატობა რა, უცნაურად ისმის ხმები. კე ბიჭო აქ არის სადღაც ამ ადგილში და რანაირად ისმის ხმა არა აქ არა აჰა არა ვაქ ხო ნახეთ ერთხელ აქ ხო არ არის არ არის აქ აქეთ ოთახში არც აქ არ არის აბა სა ჯანდაბაში ხო თავი ტანჯე და 20 წამი დამრჩა ამასობაში ნახე ბიჭო კიდევ აქ არ არის აჰა ო აუ არა შენი ხო არ მეხადავები რო ხუთი იყო მაქედან იყო ერთ-ერთი აუ აი რა აუ მე რა კაი ადგილზე მოხდი მაგრამ როგორ ვერ შევამჩნი იქ ხუთებში ვაიმე იქ ხუთი რო იყო მაქედან იყო ერთ-ერთი ხო არ ხადაობ სარისკო ადგილი კია ეს სიმღერო ჩაერთობა მარტივად მოვიან. მაგრამ ჯერ მოდი ვიქნები აქ. ეს აშვებიან იქ. ოპა 10 წამი არა რა უნდა გადავკეთია. გადადი. აბა რა. უნდა გავეპარო. შესანიშნავია ხა. აუ ეხა ჩაერთობა ხმა და დამერხა. არა ყოფილა ის ვაიმე საჩემ მოვედით მერტო შენ მიშველე რა მინდოდა აქ. უნდა გადავრჩე, უნდა გადავრჩე. წაწავიდე. მე მე ხუთად ვერ გადა არაზი მოიცა არა შენი გადი აქედან არა რატო არ გადავკეთდი ხუთად ღმერთო მდივანად არა აქ ვერ გადავკეთები ამ დივანად და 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 ყველგან მომყვებიან ესენი ყველგან მომყვებიან არა შენი ვაიმე არც ისე არ ამაცნეს რაც მეშურის ყველა მომყდა და კიდე აქ არიან ე ბიჭო აგებნათ ზარაცხა აუ და ვიდი საჯანდაბაში
აუ კიდე დამაკლეს აქეთ გზაები არ არის საქ რადგან არა დამეთხა მოვკვდები მალე ხუთი ციტი აი და რატო ვაკეთებ ამდენ უაზრობას ვერ ხვდები რა აქ იყო შეცვლის ხმა ეხა რაღაცა შეიცვალა თითქოს მოიცა ეგ რა იყო რაც ქათმის ხმა მომესმა თუ აბა ვინ არის აქ ორო ჩაირთო კაი სიმღერა აქ არ არიან აშკარად ძალიან ახლოში აქ არიან სადღაც მოცა აქაც არა აი ძები ოპა ოპა ეს ვინ არისო ეს მისი ბიჭიაო აა არ გაგიშვებ აუ რა რანაირად გაძრო ჩემში მოდი აქ ის ხუთია ხუთი უნდა დავიმახსოვრო მოდი აქ აქეთ ვერ წახვალ აბა რა შენ მოკვდები ახვამდის ეხა ეს ხუთი საწავიდა ის პატარა ხუთი გაჩი გაჩი მონტაზიას თვითონ არიჩი თვითონ არიჩი თვითონ არიჩი დაროვა აბა კარგად რა რა გააკეთა ის რა იყო ბიჭო რა იყო მეთო შემიშველი მოდი აქ მაგას არ გაპატი რამდენ ირად გადამაფრიდა თავზე ძიო კარგად მოგებულ კარგი მეგობრებო მოდი კაი ხელი გამოგვივიდა ეხა ეს და ეს ვიდეო უაზროობაში ვარ გადავიდეს და ძალიან რა გაიწელოს აქ დაგემშვიდობებით მადლობა ყურადღებისთვის მადლობთ რომ გვიყურეთ გამოიწერეთ არხი და სულ მალე საინტერესო ვიდეოებით დაბრუნდებით აბა ნახვამდის და მადლობა